კინტრიშის ხეობაში ჰესის მშენებლობით მდინარეში კალმახი ქობულეთის სანაპიროზე კი ნატანი შემცირდება. გარემოს დამცველები სოფელ კობალაურში მიმდინარე ჰესის მშენებლობით გამოწვეულ საფრთხეებზე საუბრობენ. ენერგეტიკის სამინისტროში კი ამტკიცებენ, რომ ჰიდროელექტროსადგურის მშენებლობა ბიომრავალფეროვნებას საფრთხეს არ უქმნის. საფრთხეებს აცნობიერებენ მშენებელ კომპანიაში, თუმცა ირწმუნებიან, რომ თევზის დეფიციტს ხელოვნური რესურსით შეავსებენ. Sopel Kobalaurshi mimdinare hesis mshenebloba samomavlot biomravalperomnebaze uarqopit gavlenas ikoniebs. Asetia garemos damtsvelta zogadi shepaseba. Upro konkretulad mati varaudit mdinare Kintrishi kalmakhis da uragulis raodenoba shemtsirdeba. Organizatsiashi mtsvani alternativa atskhadeben rom dinaris kalapotchi natanis klebam shesadzlo aseve sva mnishnelovani problemebi shaknas. Informit raformitats kompaniya gegmavta da gegmavs proektis sankhortsilebas proekti moaxtenda es გარდაუვალზე მოქმედებას ბიომრავალფეროვნებაზე. გვაჩნია, რომ აღნიშნული ფორმით პროექტის განხორციელება გარდაუვალზეანს მიატანებს მდინარე კინტრიშზე დამოკიდებულ იხტიოფაუნას, ასევე ადგილობრივ მოსახლეობას, რომლებიც სარგებლობენ საპროექტო კვეთში მდინარის წყლით და გარდაუვალზეანს მიატანებს დაცულ ტერიტორიას. მწვანეთა მოძრაობის წარმომადგენელი ნოდარ ცინცაძე ამბობს, რომ სტანდარტის შესაბამისად წყლის ეკოლოგიური ხარჯი 10% უნდა შეადგენდეს, თუმცა ნებართვა 17%-ზე გაიცა. ამასთან ცინცაძის შეფასებით, ჰესის მშენებლობის პროცესში ხმაური ორაგულს ქვირითობის პერიოდში დააფრთხობს. წყლის ეკოლოგიური ხარჯი, რომელიც 10% უნდა იყოს, ისინი ჩვენ ამ პროექტში დაშვებული იქნა 17%, რადგან თვითონ წყალი 9 მეტრო სიღრმეზე მაინც უნდა ყოფილიყო, რომ კალმახზე მოძრავა. როცა ჰიდროელექტროსადგური შენდება, თუნდაც ცირე იყოს, თუნდაც დიდი იყოს, ამ დროს ცხოველთა სამყარო იქ აბსოლუტურად ძალიან ცუდად რეაგირებს. ჰიდროელექტროსადგურის ექსპლუატაციაში შესვლის შემდეგ დინარეში ნატანის რაოდენობის შემცირების მოლოდინი აქვს ესის მშენებელ კომპანია გერგოლის დირექტორსაც, თუმცა პაატა ფხალაძე ირწმუნება, რომ ეს გარემოზე უარყოფითად არ აისახება. სახელმწიფოსთან აღებული ვალდებულების თანახმად, კომპანია მდინარეში კალმახის რაოდენობის შევსებას მეურნეობაში გამოყვანილი აღნიშნული სახეობის პერიოდ დულად გაშვებით შეეცდება. შეიძლება უნდა შემცირდეს დაყალი, მაგრამ ძალიან არავით არის რაიმე შემცირება, ზივი ადგილი არ აქვს. ჩვენ ვალდებულება გვაქვს სახელმწიფოს წინაშე, რომ მოვაწყოთ ხელსაშენი მეურნეობას, რისკების გამოყვანა და შემდეგ მასი გაშვება. საკითხზე საქართველოს ენერგეტიკის სამინისტროში აცხადებენ, რომ ჰესის მშენებლობის დაწყებამდე ტერიტორია სპეციალისტებმა შეისწავლეს. დადებითი დასკვნის საფუძველზე კი მშენებლობის ნებართვა ეკონომიკის სამინისტრომ გასცა. ამასთან უწყებაში განმარტავენ, რომ მშენებლობის პროცესი პერიოდულად კონტროლდება, რათა კომპანიამ ნაკისრი ვალდებულება შეასრულოს. Sopel Kobalaurshi arsebuli hesis simtslavre saatshi 6 megavati ikneba da gamomushavebuli energia sakartvelos elektrosistemas mieetsodeba. Proekts SHPS Hydro Development kompania khortsielebs mshenebloba 2016 tslis shemodgomaze dasrulbeba.